ყოფილი არ მაქვს, საბურთალოს რაიონის გამგეობაში საკრებულო სარევიზიო კომისია მივხვიდე და მათგან მოიხო დავუშვათ, მათ არასოდეს არ გაუკეთებიათ საქმე. ისინი არასოდეს საბურთალოს რაიონის ერთწლიანი მუშაობა ერთი თვის წინათ შეამოწმა. ხუროშვილი ამბობს, რომ წინა კომისიის დასკვნის თანდართული მასალა, რომელიც 932 გვერდისგან შედგება, გამგეობას დღეს გადაეცა. მისი გასნობის ვადა კი გუშინ ამოიწურა. ხუროშვილი საკრებულოს რევიზიის მიერ მისი მუშაობით დაინტერესებას მოახლოებულ თვითმმართველობის არჩევნებს უკავშირებს. საკრებულოს სარევიზიო კომისიის თავმჯდომარე ხუროშვილის ბრალდებებს უარყოფს. ბატონი ქავთარაძე დღეს მიგზავნის უკვე მასალებს დაახლოებით 923 დოკუმენტს. ამ მასალების გაცნობის ვადა მე ამომეწურა 17 მარტს და მასალები შემოდის ჩემთვის რეაგირებისათვის 18 მარტს. ამას აქვს მხოლოდ ერთი კონკრეტული მიზანი, რომ შიხიაშვილი და მისი რაზმი რაც შეიძლება დიდხანს დარჩეს თბილისის მთავრობაში. ხუროშვილმა უმჯობესია უპასუხოს იმ ბრალდებებს, რომელიც საკრებულოს სარევიზიო კომისია და ალბათ უკვე საგამოძიებო ორგანოებსაც მალე იქნებათ, იმიტომ რომ ამ ადამიანმა ჩაიდინა პირველ რიგში მინიმუმ თანამდებობა გამოიყენა ბოროტად და ესე იგი საბიუჯეტო თანხები გამოიყენა პოლიტიკური მიზნებისთვის. რაც შეეხება იმ განცხადებას, რომ თითქოს ჩვენ არ გადაუგზავნეთ თავის დროზე დასკვნა პირველივე დღეს ქონდა, როდესაც მზად იყო უკვე 10-ში ქონდა დასკვნა.